Studentთა საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლები და აკადემიური საბჭო თანამშრომლობაზე შეთანხმდნენ. Სტუდენტებს დღეს დეკანის პოსტზე გიორგი ქადაგიძის დაბრუნება აღარ მოუთხოვიათ. უნივერსიტეტის რექტორმა კი პირობა დადო, რომ ბიზნეს სკოლის ახალ ფაკულტეტზე ავტონომიურობა უზრუნველყოფილი იქნება. Სტუდენტების ნაწილმა შიმშილობა შეწყვიტა, ნაწილი კი სიტყვიერი შეთანხმების წერილობით გაფორმებას ელოდება. ნანუკა ქაჯაია მოისმინა პოზიციები და მას ახლა პირდაპირ ეთერში ვრთავთ. Ნანა, ამ დროისთვის ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში 13 სტუდენტი შიმშილობდა, თუმცა მათ რამდენიმე წუთის წინ განცხადება გააკეთეს და თქვეს, რომ შიმშილობას წყვეტენ. დღის პირველ ნახევარში გამართული აკადემიური საბჭოს სხდომის შემდეგ სტუდენტებმა ითათბირეს, მოიფიქრეს, რომ ისინი აპირებენ საბჭოსთან თანამშრომლობას და მხარეები ერთობლივად შეეცდებიან, რომ ფაკულტეტის სტრუქტურა შეიმუშაონ. დღეს სტუდენტებმა მარიამ ჯაშს მოუწოდეს, რომ დაინტერესდეს ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესებით. Როგორი იყო უნივერსიტეტის ადმინისტრაციისა და სტუდენტების რამდენიმე კვირიანი დაპირისპირება? ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. Სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფი კონკრეტული კითხვებითა და მოთხოვნებით აკადემიური საბჭოს წევრებს 3 საათის განმავლობაში დახურულ კარს მიღმახვდებოდა. ამ შეხვედრის ამსახველი ვიდეო კადრები ქრონიკამ ექსკლუზიურად მოიპოვა. სტუდენტებმა საბჭოს წევრებს კომპეტენცია და გამოცდილება დღეს რამდენჯერმე დაუწუნეს. თვლით თუ არა, რომ ყოფნით კომპეტენცია მიიღოთ ასეთი ტიპის გადაწყვეტილება, ისე რომ არ მოისმინოთ, წაიკითხოთ, გაეცნოთ სიღრმისეულად მის შინაარს, ვინაიდან არ ხართ ამ რექტორის წარმომადგენლები და არ იცით ამ სექტორის გამოწვევები. მე ვერ ვიტყვი, რომ არ ვერ გვყვები საერთოდ ამ საკითხში, მე უბრალოდ არ გეთანხმები თქვენ იმაში, რომ მაგალითად აქ ვიღაცას ბაზრისკულება უნდა ჩაეტარებინა იმისათვის, რომ ბიზნეს სკოლის სხვა ფაკულტეტებში შესწრის გადაწყვეტილება უნდა მიეღო. მიყვები თამაში აბსოლუტურად, გავიგეთ რომ ყველა მიმდინარეობს მუშაობა ახალ ჩარჩო პროგრამა. ეს ჩარჩო პროგრამა, რომელიც სავარაუდოდ წელს გამტკიცდება, აერთიანებს ერთი ქუდის ქვეშ ყველა ბიზნესს. დაძაბული შეხვედრა იმით დასრულდა, რომ მხარეები თანამშრომლობაზე შეთანხმდნენ. ილიაუნის სტუდენტებმა აკადემიური საბჭოს წევრებს ბიზნესისა და ტექნოლოგიების პროგრამების გაერთიანება შესთავაზეს. ფიქრობენ, რომ ბიზნეს სკოლა როგორც ბრენდი არ უნდა დაიკარგოს და მისი ავტონომია გაძლიერდეს. სტუდენტები გარკვეულ დათმობაზეც წავიდნენ. მათ დღეს დეკანის პოსტზე გიორგი ქადაგიძის დაბრუნება აღარ მოუთხოვიათ. ჩვენ პიროვნული მოთხოვნები არ გვაქვს. ჩვენ გვაქვს მოთხოვნები, რაც ეხება განათლებას. ერთხელ რაც მოხდა რეორგანიზაცია, მეორედ ისევ ხო უნდა გადმოიწყოს ახლა ბიზნესზე და ტექნოლოგიებზე. ავტომატურად ვერ მოვითხოთ ვერავის აღდგენას, იმიტომ რომ ფაკულტეტი ისევ არის ახალი, ისევ უნდა მოხდეს არჩევნები. აქ ვინ მიიღებს მონაწილეობას, ჩვენ ამაზე არ ვართ უბრალოდ კომპეტენტურები, რომ ვიღაც წარმოვადგინოთ. ფაკულტეტის სტრუქტურაზე შეთანხმება არის ახლა სტუდენტების მთავარი ამოცანა. ამისთვის კი რექტორსა და უნივერსიტეტის აკადემიურ საბჭოს ორკვირიან ვადას აძლევენ. ზედანიამ დღეს პირობა დადო, რომ ახალ ფაკულტეტზე ბიზნესის სკოლის ავტონომიურობა უზრუნველყოფილი იქნება. ახალი სტრუქტურა ყველა ვარიანტში რჩება, ჩვენ ვიმსჯელებთ მის სახელზეც და შედგენილობაზეც, მაგრამ არსებობს საკითხები, სადაც შეთანხმება შეიძლება უკვე მიღწეულ იქნეს. ბიზნეს სკოლისთვის თვითონ ამ ახალ ფაკულტეტში ავტონომიურობა ყველა ვარიანტში იქნება უზრუნველყოფილი. სტუდენტებმა აკადემიურ საბჭოსთან მოლაპარაკების შემდეგ იმსჯელეს და გადაწყვიტეს, რომ შიმშილობა რექტორის კაბინეტთან შეეწყვიტათ. ძალების აღდგენისა და ბრძოლის გაგრძელების მიზნით ჩვენ წვეთ შიმშილობას, თუმცა გავაგრძელებთ პროტესტს და პარალელურად გადავდივართ სამუშაო რეჟიმზე. გარდა ამისა, თხოვნით მიმართავთ პარლამენტის განათლების კომიტეტს, კერძოდ მარიამ ჯარს, რომ კონკრეტული პრობლემები არ დატოვოს უყურადღებოდ და პროცესების გამჭვირვალობის უზრუნველყოფა მოახდინოს. სტუდენტების პროტესტი უნივერსიტეტში მიმდინარე რეორგანიზაციამ ბიზნესის სკოლის მენეჯმენტის ტექნოლოგიისა და განათლების ფაკულტეტების გაერთიანებამ და მისი დეკანის გიორგი ქადაგიძის თანამდებობიდან დათხოვნამ გამოიწვია. გიორგი ქადაგიძე დღეს მედიასთან არ გამოჩენილა. როგორი იქნება ბიზნეს სკოლა, ეს ორ კვირაში გაირკვევა.